მე დავუწყე. როგორ ხართ ერთი ჩემო კარგებო? მოიცადე კაცო, სანამ დავიწყებდი. რა ხდება ახლა რაც ხა ეგი ნიბაია ვოტიო თუ რაც ხა ზაზაია ფაჩულია, ეგი ჩვენი ბიჭია, მეგრელების. ჩემ სოფელში დაიბადა ექანია. და რა მინდა ხო რო გითხრათ ამ ვიდეოში, კაცო ასე ხო არ დავტოვებდი იმ ბიჭს. რა იყოთ? ნათესაობაც ვიცი და ნათესაობაცო. მინდა მოგმართოთ ახლა მკაცრი მევით, რა ქვია, დოზებით, რომ ყველა ერთად ვწერთ ნიბიე ვოტე ზაზა ფაჩულია. რა არის ამაში კაცო გაურკვეველი? რატო თვითონ არ იმსახურებს, ა? ამერიკა, მე სულ არ მინდა კაცო ეს ამერიკა, მაგრამ სჭირდება ბიჭს კაცო. თორე ვინ გთხოვს ახლა ამერიკა, ამერიკაა? მიაღწიებს იგი თავისას და წავა ამერიკაში, ითამაშოს, რატო არ უნდა ითამაშოს? უნდა ითამაშოს. ა? რა იყო კაცო? ერთი კომენტარი გაგიჭირდათ და ერთი სტატუსი რომ ნიბიე ვოტე ზაზა ფაჩულია, იგი ფიფქის ნიშანი ძიეზიო თუ ძიეზი რაც ხა, კუბო თუ რაც ხა არის, წინ იგინო და ორთოც. თორე ესე არ მიიცემ ახლა კაცო. ესე ასე რა. აგვირია ყველაფერი. ჰა, ეხლა იმედია გასაგებად თქვი მე აქ ყველაფერი და არ დამიწყოთ აქ მიზანელი პრანჭიკელობა. წერთ ყველა NBA ვოტი ზაზა პაჭულია. წინ ძიეზი, საკუბავე ძიეზი.